მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს და ერთმანეთს. დავრჩით სახლში, შევინარჩუნოთ სიმშვიდე. ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის. ყველას მინდა გისურვოთ წარმატება. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, მინდა რამდენიმე სიტყვით მოგიწოდოთ, რომ დარჩეთ სახლში და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, რადგან ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანია. და აუცილებლად გავითვალისწინოთ ის რეკომენდაციები, რომელსაც გვირჩევი. მოგესალმებით აჭარა სპორტის მომხმარებლებო, გთხოვთ დარჩეთ სახლში, შევინარჩუნოთ სიმშვიდე და მოუფრთხილდეთ ერთმანეთს. ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანი რამაა ჩვენს ცხოვრებაში. მოგესალმებით მეგობრებო, დარჩეთ სახლში, მოუვარეთ საკუთარ თავს და ერთმანეთს, შეადაიბანეთ ხელები და შეინარჩუნოთ სიმშვიდე. ყველაფერი კარგად იქნება. მოგესალმებით აჭარა სპორტის მომხმარებლებო, მინდა გირჩიოთ, რომ დარჩეთ სახლში, შეინარჩუნოთ სიმშვიდე, მოუფრთხილდეთ ერთმანეთს საკუთარ თავს. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენ ცხოვრებაში ჯანმრთელობა, ამიტომ ყველა ჯანმრთელობას ისურვებთ. მოგესალმებით ყველას, დარჩით სახლში, მოუფრთხილდეთ საკუთარ თავს და ერთმანეთს, შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. მოგესალმებით ყველას, დარჩით სახლში, მოუფრთხილდეთ საკუთარ თავს და ერთმანეთს, შევინარჩუნოთ მაქსიმალურად სიმშვიდე, რადგან ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. მოგესალმებით ყველას, მოგიწოდებთ დარჩით სახლში, მოუფრთხილდეთ საკუთარ თავს და ერთმანეთს, შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. მოგესალმებით ყველას, დარჩით სახლში, მოუფრთხილდეთ საკუთარ თავს და ერთმანეთს, შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. დარჩით სახლში, გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვანი არაფერია.